ბრიტანეთის პოლიციამ დააკავა მამაკაცი, რომელიც მანქანით მილდენჰოლის სამხედრო ბაზაზე შეჭრა შეეცადა. ეს ბაზა საფოლკის საგრაფოში მდებარეობს. სამხედროებმა მამაკაც ცეცხლი გაუხსნეს, თუმცა თავდამსხმელს სერიოზული ჭრილობები არ მიუღია. თავად თავდამსხმელის გარდა არავინ დაშავებულა. ინციდენტის შემდეგ სამხედრო ბაზაზე ყველა შესასვლელი დაიკეტა. ბაზის თანამშრომლებს კი შუქის ჩაქრობა უბრძანეს. ამ დროისთვის ბაზაზე ყველა შეზღუდვა მოხსნილია. მილდენჰოლის ბაზა დიდი ბრიტანეთის სამხედრო საჰაერო ძალებს ეკუთვნის, თუმცა ახლა იქ შეერთებული შტატების სამხედრო ნაწილია განთავსებული.